სიახლეებით გვანაყოფთ საინფორმაციო გამოშვება კურსორ სტუდიაში საფა კორტავა მუშაობს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრმა ბენეფიციარებს სიურპრიზი მოუწყო. პატარებს თოვლის ბაბუა და ზღაპრის გმირები შინასტუმდნენ. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრში 23 მოზარდი დადის. ადმინისტრაციამ პატარებს სიურპრიზი მოუწყო და თითოეულ მათგანს შინასტუმრა. თოვლის ბაბუამ და ზღაპრის გმირებმა მოზარდებს საჩუქრები მიუტანეს. Ჩვენი ორგანიზაციის კოალიცია სოციალური რეფორმებისათვის ორგანიზებით და დღის ცენტრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დღის ცენტრის პერსონალის თანადგომით დღეს ყველა ფოთში ცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს ვესტუმრეთ, რომლებიც არიან რეგისტრირებული დღის ცენტრში. გვინდა მიულოცოთ დამდეგიშობა ახალი წელი და ვასაჩუქრებ მცირედი საჩუქრებით. Კოალიცია სოციალური რეფორმებისათვის ფოთში პროექტს რამდენიმე თვე ახორციელებს. ცენტრში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ყოველ დღე დადიან. ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდებს გადაეცათ დღეს საჩუქრები ორგანიზაცია ინტელექტ პლუსში. ღონისძიების მოწყობაში მათ კერძო კომპანია დაეხმარა. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კავშირმა ინტელექტ პლუსმა დღეს მოზარდებს საახალწლო საჩუქრები გადასცა. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მათ ქველმოქმედებაში კერძო კომპანია დაეხმარა. მე მინდა ყველა იმ კეთილ ადამიანს, ვინც ჩვენ გვერდში დაგვიდგა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს მიულოცა დამდეგიშობა ახალი წელი, შეძლების დაგვარი წვლილი შეიტანეს ამ საქმეში, მინდა უღრმესი მადლობა მოუხადო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კავშირის სახელით და უღრმესი მადლობა გადაუხადო და მრავალი შობა ახალი წელი დამდეგი მიულოცა და ყოველივე კარგი ყოფილი იყოს მათთან. დღეს საჩუქრები 20-ზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდს გადაეცა. სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღის საქველმოქმედო აქციას დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრი გამოეხმაურა. მეცხრე ტალღამ საქველმოქმედო აქცია დაიწყო, ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩვენთან მოვიდეს და სათამაშოები მოიტანოს. საჩუქრები მზრუნველობა მოკლებულ მოზარდებს გადაეცემათ. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრის წარმომადგენლებმა დღეს საქველმოქმედო აქციის ფარგლებში საახალწლო აქსესუარები გადმოგცეს. ცენტრში ამბობენ, რომ მსგავს აქციებში მონაწილეობის მიღება მათთვის მნიშვნელოვანია. ჩვენი ბავშვები სიამოვნებით ჩაებდნენ, რაც შეეძლოთ გააკეთეს. ისინი პატარებს უსურვებენ ლამაზ, ბედნიერ, მშვიდობიან ახალ წელს და იმედი გვაქვს, რომ მე კულე მარჯვენა ფეხით შემოაბიჭებს, მშვიდობიანი ფეხით შემოაბიჭებს. მე მინდა ჩვენი ქალაქის, თითეულ მოქალაქის, თითეულ ადამიანს უსურვო წინსვლა, წარმატება, ბედნიერება, ყველას იფუძნებს სიმაგრე, კედლებს ეგანე და ჭერს სიმაღლე. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრმა გადაწყვიტა, რომ ამ აქციაში მიიღოთ, ჩამულიყვნენ და ამიტომაც ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ მათთვის ცოტაოდენი საჩუქარი გაგვაკეთებინა და ამიტომ მოდით რა ფოთელებმა ყველამ, როგორც გვიხარია თოვლის ბაბუის შემოსვლა ჩვენთან საქართველოში, ამიტომაც ყველა გადავიქცეთ იმისთვის, რომ გავახაროთ ეს ბავშვი. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრში სხვადასხვა განყოფილებები ფუნქციონირებს. იქ 300-ზე მეტი მოსწავლე დადის. სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის ჭადრაკისა და შაშის ფედერაციამ და ფოთის ნანა ალექსანდრია სახელობის ჭადრაკისა და შაშის კომპლექსურმა სასპორტო სკოლამ 2014 წლის ფოთის საუკეთესო მოჭადრაკეების დაჯილდოების საზეიმო ღონისძიება ჩაატარა. მას მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. 2014 წელი ჭადრაკისა და შაშის სკოლისთვის წარმატებული აღმოჩნდა. სკოლის სპორტსმენებმა როგორც რესპუბლიკურ, ასევე საერთაშორისო ტურნირებზე იასპარეზეს და შედეგებით საუკეთესო აქვთ. დაჯილდოების ცერემონიალზე გაირკვა, რომ 2014 წლის საუკეთესო მოჭადრაკე ნიკა ღვამბერია გახდა. წლის საუკეთესო მწვრთნელი კი გოჩა ჩაჩუა. იმ დღესვე საახალწლო ფესტივალში გამარჯვებული მოჭადრაკეებიც დააჯილდოვეს. ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საკმაოდ წარმატებული წელი იყო, ორი საქართველოს ჩემპიონი ყავდა, ორი საქართველოს ვიცე-ჩემპიონი, ასევე საერთაშორისო ტურნირებზეც ამ წელს საკმაოდ დიდ წარმატებებს მიაღწია ჩვენმა მოჭადრაკეებმა. დარწმუნებული ვარ, რომ მას საღამოს შემდეგ ისინი ორმა გადაგხრობებად მოინდომებდა და მომავალ წელს უფრო მეტ შედეგებს ჩვენებდნენ. დღეს ღირსშესანიშნავი დღე იყო, დაჯილდოვდნენ ჭადრაკის სკოლის წარჩინებული მოწაფეები და მე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან სასიხარულო ფაქტია, რომ ეს სკოლა ესეთი წარმატებული არის და ჩვენი თანაკალაკელები, ჩვენი ბავშვები აქტიურად არიან ჩაბმულები და წარმატებებსაც აღწევენ. ჭადრაკი გამორჩეულია
თავისი ინტელექტუალური სპორტის სახეობით და მით უმეტეს, როდესაც ქალაქში ამდენი პატარა ან ჩვენი მომავალი თაობა არის ჩართული ამ სპორტის სახეობაში, გაცილებით უფრო კარგია, მისასალმებელია და ვიმედოვნებ, რომ კიდევ ბევრი მოზარდი ჩაერთვება ჭადრაკში და მათ ექნებათ უდაოდ დიდი წარმატებები და მომავალში ალბათ ბევრი ჩემპიონი გაეზრდება ქალაქს. როლიქში მინდა შობა დამდეგი შობა ახალი წელი მივლოცო ჩემი ქალაქის მოსახლეობას, უსურვო ყველა მათი ოცნებების ახდენას. შეეხება ძლეს ძალიან დიდი ღონისძიება გაიმართა ქალაქში, დაჯილდოვდნენ წლის მოჭადრაკეები, ნუ ძალიან მისასალმებელია, ძალიან ბევრი ტიტული გვაქვს ჩვენ ჭადრაკში, ესე ვთქვა, ჭადრაკის ბუმია ფოჩი და გრძელდება ეს მრავალი წელია უკვე და იმედია შემდეგში ძალიან დიდი წარმატებები იქნება საჭადრაკო კუთხით. ძალიან კარგია, რადგან ყოველ წელს ქალაქი ირჩევს წლის საუკეთესო მოჭადრაკეებს და სპორტსმენებს და ორივეში მოხვდი და მივიღე რაღაც მონაწილეობა და კმაყოფილი ვარ ჩემი შედეგებით. ჯერ პირველში მინდა კიდევ რომ მივლოცე ყველა შობა ახალი წელი, გისურვებთ ბედნიერებას, კეთეს და ყოველივე კარგს გისურვებთ, წარმატებებს. ძალიან გახარებული ვარ რომ მოვიგე ყველა ხელი და რომ გავედი პირველ ადგილას. მე გახარებული ვარ რომ ავიღე პირველი ადგილი და წარმატებებს უსრულებ ჩემს მეგობრებს. დაჯილდოების ცერემონიალზე ადგილობრივი შემსრულებლებიც წარდგნენ, მათ მაყურებლის წინაშე მუსიკალური ნომრები შეასრულეს. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დრო, დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ვაგრძელებთ რეკლამის შემდეგ გამოშვებას და ბოლოს კადრები, რომელიც ეთერში მხოლოდ ახალ წელს ხვდება. ესალმები ნიკა გვარამიას და ვთხოვ, კინო იყო გადაღებული მერობის დროს დავით ქანთარიაზე და ის კინო გვიქვენოს რუსთავი ორმა. პროდუქციის ხარისხის მიხედვით არჩევ. მაგარი რო არა, რბილი თუ არ ყიდულობ და თუ მაგარია ყიდულობ. ინტერეს. ბებო, ინტერესდებით თუ რა პროდუქციის წარმომავლობით? არ ვიცი რა ისმის ახლაში რო ლაპარაკობ. კარგი გქონდეს. არ ვეთანხმები, მაგრამ მეორე კუთხითაც რო დავათ რო შევხედო. ნუ ვიტოქში არ ვეთანხმები და არანაირად. ავტომატიზმი და მარგალო ქეშნა დედა თუ ცოტამ არა აქ არ შეიძლება მაგრამ მეგო ეს რაზე ამოვარდა ზევით ვანიკო თარხნიშვილი გაუგზავნე წერილი გამიწყდა ტელეფონი ეკრანი გამოგზავნე მე რა ოფისებმა კიდო შემეხვეცა რომ ვანიკო თუ მიწერ წერილსო იგი არა გვაქო ელემენტები ბატარეიკები. ხო და 18.08-ს 2 ლარი შევაჭამე, 4 ლარი იმას, 5 ლარი წერილს მივე, 10 ლარი შემიჭამა და ვანიკომდი ვერ მივედი. ვანიკოს ტელეფონიო არ მაქო დაფიქსირებული. ამა რუსთავი ორის ნიკას ტელეფონი გაგმეთინ, არც ისა დაფიქსირებული, ისე იცოცხლა, მაგრამ ალბათ დიდი კაცებია, მაგით და არ აწუხებენ. კანონიერად ოფიციალურად ვარ რამაზ ალიხანოვი, რაც ჩემი კანონიერი მონაცემებია. 2013 წელს, როდესაც სამოქალაქო რეესტრს მივმართე. შეიძლება ბოლოს და ბოლოს ქალაქ ფოჩში აიცია კლასი. და არა, საქმე რაში აიცი? საქართველოს პირველობაზე მე ვერ უშვებდი გუნდს. იყო გამოძახებები. კატოვასიო. წაუბილო საღამოა, იმიტომ რომ მთელი თვე ეცხუნება მას და ეს არის კომპოზიტორი მოკო დამოც და მეც ამის შემდეგ გადაწყვეტილება იქნება მიღებული რომ სამი დღით შეწყვეტილიყო სასაუბრო პროცესი მესამე არა მეოთხე ხო მიჩიული ახლა ეს გაწყვეტოთ ნახო არა ახლა თუ გამომიღენ ახლა თავიდან ვიტყვი ჯობია ამბობენ რომ პორტფოლიო იყო
ჩათგინდა ეს ლადგინდა ძი ლადგინდა ეს მილი ყველაზე ციკუს თუნდებიან რო კონდენ სამუშაო რო ქალაქი რო არის ეს არ შეიძლება ცოტა არა 12 კარბულს ის რა ბოი მოს არ უფრო რო ნიო საფეხი გადაიქი ან შევეცადეთ დაგვესუფთავებინა მიმდინარე ტერიტორია. ეს არის მაცალ ჯერ სანამ აიღებს და რას ვამბობ, რას ვეხები? ასე გამახვილ შეხოთ ეს ყურადღება პირდებები ნაბადა სასპირდები და ასე გეღა მოვიჯო. მოვა შენთანაც მაცო. მოდი აქ ინტერვიუ ეძე. არ ვარ. მაცალე თუ. ოჩიკო. კომპანიას ხოსოში. გადავიჯო კი. სამნიშნელოვანია ჩვენთვის ეს ქალაქი ყველანაირად ეხმარება. მოსავლეს ხდება მათი სტიმულირება. პრემიებს რაც შეეხება, ორ მაგათ უნდა გაიცემოდეს პრემიები, იმიტომ რომ მაგათმა რო არ წამონდა, რო არ აიღონ. თანხა იმ შემთხვევაში ჩვენც უჩაში ჯავს არტისტები ხედავთ. უჩაში ვარ. ეგ არის ცოტა სპეციფიკური საკითხი კერძო კომპანიას. ბიჭო, თამბაჯუნა თვალი მომდო. ოსე. ბიჭო. ო შენ რატო იღებს სურათო? ამო ჩემთან სამუშაოდ არიან? ეხლა ესედები არ იყოს. აბახია ჟურნალისტი. განის გამოუშვებ თქვენდა. დავიწყე. ეჩ ხარ მანქნები რა მანქანა. კუჩის ვარჩიშების ფედერაცია მიწვეულია სამხ. ო, გრიპი მაგ რა უქნა? მოდი ხარ შენ დაიკავე მიკროფონი. სადა? Всё. ესა. ოცი წამი რა ბავი მე ოცი დაიწე დღეს შეკრებილი მოსახლეობა დახმარებას ითხოვს იმისთვის რომ დაკმაყოფილდნენ დროებით ფართით და შუამდგომლობას თხოვენ ქალბატონ ეკა ბესელიას ჩვენ დავეხმარებით გაცხადების საფუძველზე არა ისინი არა ჩვენ დავეხმარებით შემოსულ განცხადების საფუძველზე და შუამდგომლობას გაუწევთ შესაბამის უწყვეტთან. არა. უწყვეტთან კი არა. უწყვეტთან. ესე იგი, ხო. დაკერე ბოლოს და ბოლო. ა? დაკერე ბოლოს და ბოლო. ხო მიფრინავ ამერიკაში და დღეს ვარ გადაღებას საზაბლაოზე და რა უკნა მეშინია. არ გამიგოს ასეთი იყო კურსორი დღეს და 2014 წელი სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღა და რადიო ჰარმონია გილოცავთ გამდებ შობა ახალ წელს ჩვენ მომავალ წლამდე გემშვიდობებით ნახვამდის.